Να μας πούμε τις άλλες JavaScript της βίντεο εγώ θέλει να βάλει ότι θα έρθει. Αν βίντεο εγώ θέλει σου γάξουν arrays. Array arrays. Object της έρθει στη τύπη. Ρομέλης ξύρετ γάμο η γένα με JavaScript. Πήρα λίξη γάνα χέπτε. Ραμόν δεν είμαι εξάς. Ρογούρ σε έχουν τα array. Τουχά του σαντούλου μισθα χαρτερ ρίγος. Array arrays. Τσουλάδι. Ρομέλης έτσι ούζλια μίγος. Ραμόν δεν είμαι γυρεπούλεπα ερθείς μαγείρ. Ρογούρ τσχό object της έρθ. Βίτσκαπτ. Իգյույնայրոտ մագալդատ ուար, variable, չեմ դեկ ուարքվոտ մաս սախելս, մանքանևի, ուդրիս, դա ուծերտ view, օբջեկտի ծեսեիք նյամ ագրամ array իրոշ եկնատ, ակ ուծերտ array, array, դա ուսնեն պչխելուս, ապ չխելեք շույ ծերտ, խիրե բուլե� Համ ձիմիտ տող էպտ մաս, նեմիս մեր ռավուդենով աշեք ուզլիակ չավծարվտ, չյոն ուգը շավքում ենտ էրեի, էխը թու գույնդարով գամովի տանութ էկրանս է, ակե դան ռոմելի մե, ռոգոր դավծարվտ ես, շեգոլ է դավծարվտ դոկումենտ ռայտիտ, չխիլ Մագրամ, ամաս թուգամովի դանդ, ռոգորունդա գայիկոս ռոմել ես թիգամովի դանոս ակետան, ամիտոմ ակ ուտի տեպտ, կուտխովան բրեկետեպս, դա ակուծերտ իմ ծիպրս ռոմել ծգինարոգամովի դանոս, մագրամ ռատգան պրոգրամիրեղ Եխա եկրանս է, տեստում ագամովի դես, ամ մե որեղ երբուլովիս սախել, ռոմերց գամովի տանակ իրեց, չէ գուլ ես գիլակ էպից ավշալոտ, կստորատ գամովի տանա, ես արես պիրվոլի մեթոդի ռոգոր շեղությանց է, Հիրեպուլև էպիս մագի էր մի ուտիտոտ իս ռավուդենովա ռամդեն հիրեպուլև ծգինդարով իղոս, մագլդա տուրայմ է պրոգրամաս ուացխով թրասասակուս լիմիտացիա, մագլդա ծլայիչովս ռոմել զգինարում խոլոտ խուտի սուրատի իղոս, չյենի էրեի գամողոպս խուտ հատգիլց, դա ռոցագույնդամ մեր է ուգոյան, դրոթը գամոլվոշ չտունդաց ավտոմատուրատ, շեգուզլ է դավոմատոտ էս խիրեբուլև էբի, դա ամաս ռոգորվակ էտեպտ, ծերտ, կարս, ուծերտ, ռոմելատ Ոտխամդ է, ռատգան խուտի ադգիլի է գամողոպ հիլի, խոլոտ խուտի խազիս գագետեպա շեգուծլի է, մի ուղէ դավոտի միսարով ինդեկսի, ամ էրայիս ինդեկսի արիս, ոտխի սամի օրի երտի դա նոլի, խազի սամագի որդարիս խուտի, անու խ Կիպատան դա եխա թուգույնը ռոմելի մեզ կամոտան այկրանսը, շեն ուզիլ է գամովի տանուս, ակ հարապերի այսլովա իգյույն այրատ կամոգով կսուծերտ, կարս, դա կուտխոն բրեկետ է շուծերտ, իմ ինդեկս ռոմել զգույնար Հոտեսաց ակ հարապեր սարուծարդ, դա ամաս իմ շեմտ խոշուակիտ է, թու արգույն դա, ռոտ չույն էրեիս կոնդես լիմիտացիա, Հոտեսաց ակ ուծարդ նեպիս մեր ռիիցխս, ամիտ լիմիտացիաս ուածասեպտ Ակ չէ ուզելովա նեմիս մերի ռավուդենովա չամ ուզելովա չամ ուզելովա։ Հոգործակի խսենտ, մագալդա ծլայի չովուշտ ույնոր մարդը խուտի
ან ჩვენ პროგრამაში მარტო 5 ცალი ადგილი ქონდა array-ს. ვუწერთ ადგილმდებარეობის რაოდენობას array-ს ლიმიტაციით დასაწესებლად. Tu არ გინდა ლიმიტაცია კონდეს, საერთოდ არ უწერთ არაფერს და რა თქმა უნდა თავიდანვე შეგვიძლია მოვთითოთ ღირებულებები აქ. მაგრამ რადგან შეიძლება ისეთ პროგრამაზე მუშაობდეთ, რომ მომხმარებელმა შეიყვანოს რაღაცეები და ჩვენ თავიდანვე არ უწოდეთ რა ღირებულებები ექნება ამ array-ს. ამიტომ უმჯობესია, როდესაც მსგავს პროგრამას ვაკეთებთ, მსგავსი მეთოდი გამოვიყენოთ, რადგან ამ ღირებულებებს array-ს თვითონ მომხმარებელი მიანიჭებს და ყველაფერი ავტომატურად მოხდება. ხოლო სტატიკურად რო გქონდეს აკრამე hardcode-ით ჩაშენებული თვითონ ამ ღირებულებებში. მაგას გქონ მომხმარებელი ვერაფერს ვერ გაუგებს და ვერც ახლებს დაამატებს თუ რაღაც სპეციალური პარამეტრი არ გამოიყენებს. და პარამეტრების ხსენებაზე, როგორც აქ იხსენეთ, array არის ობჯექტის ტიპი, ანუ მას აქვს არამარტო პარამეტრები, მას აქვს ასევე მეთოდები. და ახლა გიხსენეთ ერთ-ერთ პარამეტრს და მეთოდს, ანუ ფუნქციას. პირველ რიგში აქ როგორც ხედავთ, გვაქვს 10 ხაზი და 9 ინდექსი. ჩვენ თუ გვინდა, რომ გავიგოთ რა სიგრძისა array და არ ვიცით, აქ ვუწერთ cars ertili length. როგორც დაგესწრებთ, length არის სიგრძე. თუ string-ზე ვაკეთებთ ამას, string-ი არის ტექსტი, ტექსტური ინფორმაცია. string-ი განსაზღვრავს რამდენ ადგილს იკავებს თითოეული ტექსტი. მაგრამ ვინაიდან ეხა array-ს ვეკითხებით სიგრძეს. array-ის სიგრძე განისაზღვრება მისი ინდექსების რაოდენობით. და ეხა ალბათ გამოიტანოს, მისი ინდექსების რაოდენობა არის 10. და უნდა გამოიტანოს რიცხვი 10 ეკრანზე. და როგორც ხედავთ, გამოიტანა 10, რადგან ამ array-ის სიგრძე ეხა არის 10. ეს თუ გავაგრძელებთ კიდევ, ან შევამციროთ მაგალითად ესე, გამოიტანს სხვა რიცხვს, რადგან მისი სიგრძე შემცირდა 7-მდე. ეს არის array-ის ერთ-ერთი პარამეტრი, სხვა პარამეტრებიც აქვს. რა თქმა უნდა, ამ ვიდეო გაუთვლში ყველას არ აღიხსენთ. ეხლა გადავიდეთ მეთოდზე, ანუ მის ფუნქციაზე. როგორც პარამეტრები, ფუნქციებიც ბევრი აქვს array-ის, მაგრამ დავიწყოთ ერთ-ერთიდან. შეგვიძლია შევქნათ ორი array. მეორე array შევქნათ ახლა. ეს კი სტატიკურად შევქნათ, მაგალითად ჩავაშენეთ შიგნით Suzuki. და რატო შევქმნათ ახლა ორი array? პირველი გვაქვს მანქანები, მეორე გვაქვს mbikes, ანუ მოტობაიკები. აქ ხსენეთ ერთ-ერთ პირველ array-ის მეთოდს, ფუნქციას, რომელიც არის concat და ის აერთიანებს ორ array-ს ერთად. მაგალითად შეგვიძლია ვუწოდოთ ერთი array ნებისმიერი, თუნდაც cars, თუნდაც mbikes, mbikes, ანუ მოტოციკლები და მივაბათ ერთი მეორეს. ანუ თუ 6-ამდე ადის მხოლოდ აქ ინდექსი, cars თუ მიემევა mbikes, გააგრძელებს, ეს იქნება მე7, მე8, მე9 და მე10. ასე შემდეგ. ეს რო გავაკეთოთ, პირველ რიგში ვქნით ახალ ობჯექტს, რომელიც არის მაგალითად right, ნიშნობა აქვს უდრის new აღარ გვჭირდება, რადგან არსებულზე ვმუშაობთ. პირდაპირ წერთ იმ სახელს, რომელიც გვინდა, რომ პირველი array იყოს, ანუ cars ამ შემთხვევაში. შემდეგ წერტილით გამოვყოფთ და წერთ სიტყვას concat, რომელიც აღნიშნავს ორი array-ის გაერთიანებას. ანუ ამ სიტყვით პირველ array-ს მიაბავს ჩხილებში არსებულ array-ს, რომელიც არის mbikes. ამით ჩვენ პირველ array-ს მივაბით მეორე. ეხლა დოკუმენტი შეგვიძლია გამოვიტანოთ ნებისმიერი, როგორც ერთ array-ში გამოვიტანდით. მაგრამ ამ შემთხვევაში გვუთითებთ raid-ის სახელს, რადგან ამ array-ში გაერთიანებული წინა ორი array. Right. და მის ინდექსში ვუთითებთ 0-დან ნებისმიერ ინდექსს, რომელიც გვინდა რომ გამოვიტანოთ. მაგალითად, თუ Audi არის მე6-ე და გვინდა Suzuki-ს გამოტანა, ვუთითებთ აქ მე7-ეს. და გამოიტანა Suzuki, რომელიც არასწორად მიწერია. Suzuki. იმედი მიხვდით, ეს არის ერთ-ერთი მეთოდი. სხვა მეთოდი შეიძლება იყოს, მაგალითად ჩვენ გვინდა Suzuki-ს ამოგდება აქედან და შემდეგ გამოიტანს Ducati-ს, რადგან ეს ინდექსი უკან გადმოიწევს. ეს რომ მოვხდინოთ, შეგვიძლია დავწეროთ შემდეგნაირად. სწორედ უნდა დავწეროთ ჯერ ამ array-ის სახელი, შემდეგ ვუთითებთ წერტილს და მეთოდს, რომელიც არის shift. და ფრჩხილები.
ჩხილებში ვუთითებთ იმ სახელს, რომელიც გვინდათ რომ ამოვიღოთ ამ array-დან. Და shift რას ნიშნავს? Თუ ამას მივუთითებთ, ჯერ მივუთითებთ. მივუთითებთ, ხო? Shift ეხა ამოიღებს ამ ინდექსს საერთოდ, Suzuki-ს ამოიღებს და რადგან ეგ იყო მე7, მე7 გახდება Ducati, მე8 Honda, მე9 Yamaha. Და ეხა რადგან ეს არ შეგვიცვლი და მე7 გამოგვა ისევ ეკრანზე, Suzuki-ს მაგერ უნდა გამოიტანოს ეხა Ducati ეკრანზე. Და როგორც ხედავთ, გამოიტანა Ducati. Ძალიან გაგვიგზელდება რომ გავაგრძელო სხვადასხვა მეთოდების და პარამეტრების ახსნა. ამიტომ გადავხედოთ ყველაფერს, რაც ახსენეთ. ახსენეთ სამი მეთოდი array-ის შესაქმნელად. პირველი არის სტატიკური მეთოდი, რომელსაც თვითონ უწერთ აქ ინდექსების ღირებულებებს. მეორე, როდესაც უთითებთ აქ, რამდენი ადგილი უნდა ქონდეს ამ array-ს და ამ ინდექსებს უთითებთ უკვე ამ array-ის გარეთ. ეს გამოსადეგარია, როდესაც მომხმარებელს შეყავს ეს ღირებულებები და ჩვენ არ ვიცით თავიდან ვერა არის და გვჭირდება ლიმიტი, რომელსაც არ უნდა გასცეს ეს მომხმარებელი. Da tu gwinda iseti shevknat romelsats limiti ar aqs ubrolt ak arapis ar utitet da igvenairat knet amereis anu shemdeg rogorc agixsenit arai aris objektis tipi anu mas aqs aramarto parametrebi romelis aris dot length aseve aqs funktsiebi romelis aris magalitisvis concat romelis aertianebs or arrays ertat tu ak pirvels da ors avrchevit m by x da meores ak chevzerdit cars tavidan suzuki's index ikneboda 0 da akidan daiqeboda atvla ხოლო ford-ის ინდექსი 0-ის მაგიერ იქნებოდა 4. რადგან 0-დან ვიწყებთ 0, 1, 2, 3 და 4. და სულ ეს არის. თუ ეს ვიდეო მოგიწონათ და დაგეხმართ, აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.